ვერის ბაღის მიმდებარე ტერიტორიაზე ლურჯი მონასტერთან მომღერალი კახა აბუაშვილი იგივე კაბუ დაჭრეს მსახიობს გამჭოლი ჭრილობა ცეცხლას როლი იარაღით აქვს ბარძაყის არეში მიყენებული. კახა აბუაშვილი ღუდუშაურის კლინიკაშია გადაყვანილი, მას გადაუდებელი ოპერაცია ჩაუტარდა. ექიმების ინფორმაციით მისი მდგომარეობა სტაბილურია. მსახიობის ოჯახის წევრები აცხადებენ, რომ მათთვის უცნობია თუ რა გახდა დაჭრის მიზეზი. მომხდართან დაკავშირებით გამოძიება სიცხლის სამართლის კოდექსის 118 მუხლით მიმდინარეობს, რაც ჯანმრთელობის განზრახ ნაკლებად მძიმე დაზიანებას გულისხმობს. Пациенты შემოვიდა ცეცხლის როლი დაზიანებით მარჯვენა ბარძაყის მიდამოში. აღენიშნება ორი ხვრელმილი ბარძაყის შიგნითა ზედაპირზე, ბარძაყის წინა შიგნითა ზედაპირზე შემავალი და გამომავალი ზემო მესამედში უკანა შიგნითა ზედაპირზე. კიდურს ასე ვთქვათ, სასიცოცხლოდ საფრთხე არ ემუქრება, გაკეთდა ჭრილობის პირველადი ქირურგიული დამუშავება, ამჯერად მოთავსებულია პოსტოპერაციულ პალატაში. მდგომარეობა არის დამაკმაყოფილებელი. მე არანაირი ინფორმაცია არ მაქვს. სახში ვიყავ და თვითონვე დამირეკა დევობა, რომ გუდუშაურში სათხარო. სახში ვარ თქო და მე გუდუშაურში წავიქეციო და ფეხი მოვიტეხეო და თუ გინდაო ჩამომაკითხეო.